Sobis dresastaulis moachov bastanda kavshirebit garemos datsvis saministro gansakutrebit amkatsrebs kontrols bzis mojraze. Dreshi bzis mojra amudzirguant otepis dazianebe dasjad ikmedeba da agnishnulze gatvalisinebulia rogorc administratsiuli, aseve sisxlis samartlis pasuxisgveblobis zomebi. Sajarimo sanktsiebis odenoba 500-dan 1000 larandea. Kholo tu garemostvis miqenebuli ziani aqerbebs 1000 lars, aghizroba sisxlis samartlis sakme. Bza shesadzrebelia mopoebuli iqos mkholot kerdzo sakutrebashi arsebuli energiebidan, xelonurat gashenebuli plantatsiebidan, adglobrui titmartelobis organos mier gatsemuli shesabamisi adgil tsarmoshobis tsnobis saputzvelze. Garemos datsvis saministro agrdzelebs kampanias nu mojri bzas, radgan bolo tslebis ganmalobashi bzis massiuri khmoba ert-erti seriozuli gamotsvebaa. Chveni gadamghebi jgupi imqopeboda eronul sashen meurneobashi da mets shevetqobt ukve Tamar Bubashvilisgan. Dilam შვიდობისა ნუ მოჭრი ბზას ეს მოწოდება ბზობის დღესასწაულის მოახლოებასთან ერთად თანდათან უფრო აქტუალური ხდება განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში ბზა მასიურად ხმება და ჩვენ შეგვიძლია რაღაცნაირად ჩვენი მცირე წვლილი შევიტანოთ ამ პროცესის შეჩერებაში, მაგალითად იმით, რომ სახლის პირობებში გავახაროთ ბზა. რატომ ხმება ბზა ბოლო პერიოდის განმავლობაში და ასევე როგორ უნდა მოვაროთ ბზა სახლის პირობებში? ამ თემებზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ, თუმცა მანამდე წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს: ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ნათია იორდანიშვილი და ასევე ეროვნული სააგენტოს მეტყევე ენტომოლოგი გიორგი მამადაშვილი არიან ჩვენი სტუმრები. ქალბატონ ნათია, პირველ რიგში დავიწყოთ აი გარემოს დაცვის სამინისტროს აი ამ კამპანიის შესახებ: ნუ მოჭრით ბზას. სათაურიდანაც ერთ შეხედვით ჩანს და ნათელია თუ რას გულისხმობს ეს კამპანია, მაგრამ უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ ამ კამპანიის შესახებ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს და მადლობა რომ დაინტერესით თემი და შემოვერთდით ჩვენს კამპანიას. მოგეხსენებათ, ბოლო რამოდენიმე წელია გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო აი ამ კამპანიას ბზობის დღესასწაულის წინ მუდმივად ახორციელებს და მისი მიზანია, როგორც თქვენ ბრძანეთ, უფრო მეტი ყურადღება, საზოგადოების უფრო მეტი ყურადღება იმ პრობლემაზე გავამახვილოთ, რაც სამწუხაროდ კოლხურ ბზას ჩვენს ქვეყანაში აქვს და მათი მხარდაჭერა მოვიპოვოთ იმისთვის, რომ ეს სახეობა იქნას შენარჩუნებული. ძალიან გვიხარია, რომ ამ კამპანიამ ფაქტიურად შეიძლება ითქვას შედეგი გამოიღო, უფრო და უფრო კლებულობს თუ დავაკვირდებით სტატისტიკას, თუნდაც უკანონოდ მოპოვების ფაქტების გამოვლენისა და ასევე ძალიან ბევრი მსურველია, ვისაც სურს, რომ სახლში გამოიყვანოს და ამით სახეობის კონსერვაციას შეუწყოს ხელი. ანუ ჩვენ ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ბზა მასიურად ხმება. ბატონ გიორგი, თქვენ რომ გვესაუბროთ აი ამ მიზეზებზე, რა არის რეალურად მიზეზი ამის და როგორ ვებრძვით და რამდენად შედეგიანია ეს ბრძოლა აი ამ საკითხთან დაკავშირებით? მეც მოგესალმებით პირველ რიგში. გეტყვით, რომ ძირითადად ორი პრობლემა აქვს კოლხურ ბზას საქართველოში. ეს არის სოკოვანი დაავადება, ბზისიდან წვის გამომწვევი სოკო და მავნებელი ინვაზიური პეპელა, ბზის ალურა. ამ ორ პრობლემასთან დაკავშირებით ეროვნულმა სატყეო სააგენტომ განახორციელა გარკვეული ღონისძიებები, კერძოდ ბზის ალურას წინააღმდეგ წამლობითი ღონისძიებები 2016 წლიდან ხორციელდებოდა, იწამლებოდა 550 ჰექტრამდე საქართველოს 4 რეგიონში კოლხური ბზის კორომები და ასევე ალტერნატიული ბრძოლის ღონისძიებებიც გამოცადეთ, კერძოდ ფერომონიანი მწერსაჭერებით ხდებოდა ზრდასრული პეპლების დაჭერა, მონიტორინგი და ასე შემდეგ. რამდენად შედეგიანი არის აი თუ შეგვიძლია ახლა დღეს ვისაუბროთ, აქვს თუ არა შედეგი აი ამ ღონისძიებებს? მიუხედავთ იმისა, რომ სანიტარული მდგომარეობა ერთ შეხედვით ისეთი სახარბიელო მთლად არ არის, ბოლო პერიოდში ძალიან დიდი რაოდენობით ფიქსირდება როგორც თესლის აღმონაცენი, ასევე ბუნებრივი განახლება, კერძოდ ახალი ყლორტებისა და ტოტების გამოტანის სახით, რაც გვაიმედებს, რომ კოლხური ბზა გადარჩება საქართველოში. ან ჩვენ მოვუწოდებთ ახლა მაყურებელს, რომ სახლის პირობებში გაახარონ ბზა. აი თქვენ რომ გვირჩიოთ მაყურებელსაც, მეც მაქვს პირადად სახლში ბზა, რომ გვირჩიოთ, როგორ უნდა მოვუაროთ სახლში აი ამ ბზას? მოგახსენებთ, ძალიან მარტივი არის ბზის მოვლა სახლის პირობებში, კერძოდ თუ აივანზე გვაქვს თქვათ ქოთანში. რა თქმა უნდა, უნდა გავითვალისწინოთ, თუ შევამჩნევთ აი ამ სიმპტომებს სოკოვან დაავადებისას, ან ბზის ალურას, მატლს, ან თვითონ პეპელასაც როცა შევნიშნავთ, მიზანშეწონილი იქნება ინსექტიციდების და ფუნგიციდების გამოყენება, რაც განკუთვნილია შესაბამის სოკოზე, რაც ცნობილია უკვე, მაგალითად სიგნუმი ან ფიტოსპორინი, ხოლო ბზის ალურას შემთხვევაში ნებისმიერი პეპლის წინააღმდეგ გამოყენებადი ინსექტიციდი. და მოვლას რაც შეეხება, ვთქვათ, იმ შემთხვევაში თუ არის მშრალი ადგილი, მზიანი აივანი, ასე ვთქვათ, კვირაში ორჯერ მიზანშეწონილი იქნება მორწყვა.
სხვა ისეთი მნიშვნელოვანი მოვლის მეთოდი არ გააჩნია. Კარგი, თან ჩვენ მაყურებლებს მოვუწოდებთ, რომ არ მოჭრან ბზა, თუმცა რო ვურჩიოთ მათ, სად შეუძლიათ ბზობის დღესასწაულზე შეიძინონ ბზა. Შევახსენებ მაყურებელს, რომ კოლხური ბზა გახავთ წითელი ნუსხით დაცული სახეობა და მისი მოჭრა ტყის ფონდის ტერიტორიაზე იკრძალება, ეს გახავთ დასჯადი ქმედება და რაც შეიძლება, რაც შეეხება, თუ სად შეუძლიათ შეიძინონ უკვე ქოთანში გამოყვანილი ბზა ან მისი ანასხლავი, საბედნიეროდ საქართველოში და მათ შორის თბილისშიც ძალიან ბევრი კერძო სანერგე იგივე ეროვნული საშენი მეურნეობა, სადაც დღეს ჩვენ ვიმყოფებით, თავაზობს უკვე მომხმარებელს ქოთანში გამოყვანილ ბზას, რომელიც შეიძლება მრავალი წელი გქონდეს და გამამრავლოთ კიდეც იმ კალმებით, რომლებიც შეგვიძლია მივიღოთ აი ამ ბუჩქებით. ჩვენ ახლა რამდენიმე ბზა ჩავგეთ, უკვე კიდევ ერთი დაგვრჩა. თქვენ რომ დაიწყოთ ბატონ გიორგი ამ ხო რო ჩართვის დასრულებამდე რომ მოვასწროთ და ასევე რომ შევახსენოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს, თქვენ თქვით რომ ბზობის დღესასწაულთან დაკავშირებით როგორც წესი სამინისტრო ამკაცრებს ასე ვთქვათ მონიტორინგს და არის სანქციები როგორც ფულადი, ასევე სისხლის ამართლებრივი დევნაც კი შეიძლება გამოიწვიოს იმ შემთხვევაში თუ უკანონოდ მოუჭრით ბზას. აი ეს სანქციები კიდევ ერთხელ რომ განგვიმარტოთ. Ძალიან სწორად აღნიშნეთ, როგორც უკვე ვთქვი, სახელმწიფო ტყის ფონდის ტერიტორიაზე ბუნებრივად გავრცელებული ბზების მოჭრა ან მათი ნაწილების ამოღება ბუნებრივი გარემოდან დასჯადი ქმედება, ამ შემთხვევაში ადმინისტრაციული ჯარიმა გახლავთ 200-დან 500 ლარამდე და სწორად ბრძანეთ თითოეულ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში. Შემდეგ უკვე ემატება გარემოზე მიყენებული ზიანი, რომელიც შესაბამისი მეთოდოლოგიით ითვლება და თუ ეს ზიანი 1000 ლარს აღემატება და ეს ძალიან ხშირად შეიძლება მოხდეს, რადგან წითელი ნუსხით დაცულ სახეობებზე ეს ზიანი გასამაგდება, შემდეგ უკვე სისხლის ამართლის პასუხისგებლობის საკითხიც დგება. Თითოეულ რეალიზაციისთვის შეუძლიათ მოსახლეებს, რომ თავად კერძო საკუთრებაში, რადგან ბზა ფართოდ არის გავრცელებული კერძო საკუთრებაში, მუნიციპალურ ტერიტორიებზე გამწვანებებში, აი ესეთი აი ამ ტერიტორიებიდან მოიპოვონ, თუმცა ტრანსპორტირებისას მას აუცილებლად უნდა ახდეს თან ადგილწარმოშობის ცნობა, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები გასცემენ. Კარგი, ძალიან დიდი მადლობა. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე ნათია იორდანიშვილი და ეროვნული სატყეო სააგენტოს მეტყევე ენტომოლოგი გიორგი მამადაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები და ჩვენ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ და მაყურებელს ვეტყვით, რომ ალბათ ჯობია, რომ მუდმივად მწვანე ცოცხალი ბზა გქონდეს ქოთანში და სახლში და გავუფრთხილდეთ ბზას. Მე დაგემშვიდობებით, წარმატებულ დღეს გისურვებთ. თამარ ბუბაშვილი საუბრობდა ეროვნული საშენი მეურნეობიდან სტუმრებთან ერთად და დიდი მადლობა მას.